საღამო მშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ გურჯაანის ჩატარდეს მეორე ტური. თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლოს გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატმა კანდიდატურა მოხსნა, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება ვალერი შოშიაშვილმა და რამდენი კანდიდატი დარჩა გურჯაანში არჩევნებამდე 3 დღით ადრე. არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ გურჯაანის ჩატარდეს მეორე ტური, ამიტომ მივხსნით ჩემს კანდიდატურას დავით სონღულაშვილის სასარგებლოდ. მალე გურჯაანში ტექნოპარკი გაიხსნება, რა სარგებლობის მომტანი იქნება ახალგაზრდებისთვის. ჩვენ რეგიონებში ვაკეთებთ ინოვაციების ცენტრებს. ზუსტად ეს არის მიზანი ჩვენი ჩამოსვლის. გურჯაანი არის ერთ-ერთი წერტილი, სადაც იგეგმება ეს ცენტრის შექმნა. ქართული ოცნების გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი საარჩევნო კამპანიას აგრძელებს, რაზე ისაუბრა დავით სონღულაშვილმა არასამთავრობო სექტორსა და მედიასთან შეხვედრაზე. მინდა რომ ეს ურთიერთობა საკმაოდ მჭიდრო იყოს, თანამშრომლური იყოს. საარჩევნო მოლოდინები, რასელის ამომრჩეველი 8 ოქტომბრის არჩევნებიდან გურჯაანში გამოკითხვის შედეგები. საერთოდ ცხოვრებაში თუ ახალს არაფერს არ ელოდება, უკვე სიკვდილის წოლპასი. არაფერს, როგორც ყოველთვის. რას პირდება ამორჩეველს ეროვნული ფორუმიდან გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი სტუმრად ეთერში ბესარიონ ჩუგოშვილი. ეთერში ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალ-დილის საათზე შეგეძლებათ. გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის სიუჟეტები და გადაცემები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjaani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგძებნეთ ქართული შრიფტით ტელეკომპანია გურჯაანი გუყურეთ სილქნეზე, მაგთისაცე და მაი ვიდეოზე. ახლა დღის მთავარი თემები. თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლოს გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატმა კანდიდატურა მოხსნა. ამის შესახებ განცხადება ვალერი შოშიაშვილმა დღეს გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. გურჯაანში იგი პირველი კანდიდატი არ არის, რომელმაც ასეთი გადაწყვეტილება მიიღო. გუშინ თამაზ მეჭიაურის პარტიის წარმომადგენელმა არჩევნებამდე 15 დღით ადრე კი კანდიდატურა თავისუფალი დემოკრატების კანდიდატმა მოხსნა. რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება და რამდენი კანდიდატი დარჩა გურჯაანში არჩევნებამდე 3 დღით ადრე? ეთერ-თეტრაძე განაგრძობს თემას. არანაირი სურვილი არ მაქვს, რომ გურჯაანის ჩატარდეს მეორე ტური. არჩევნებამდე 3 დღით ადრე თოფაძე მრეწველები ჩვენი სამშობლოს გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ვალერი შოშიაშვილმა კანდიდატურა მოხსნა. მისი ვარაუდით გურჯაანში მეორე ტური ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების კანდიდატებს შორის გარდაუვალია. ამის თავიდან აცილების მიზნით მან კანდიდატურა დავით სონღულაშვილის სასარგებლოდ მოხსნა და სხვა პარტიის წარმომადგენლებსაც მოუწოდა, რომ ასე მოიქცნენ. ვალერი შოშიაშვილი ამომრჩეველსაც მიმართავს და ამბობს, რომ 8 ოქტომბერს მათაც გადაწყვეტილება ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის სასარგებლოდ მიიღონ. გამომდინარე იქიდან, რომ ყველანაირი კვლევა აჩვენებს, რომ გურჯაანში სავარაუდოდ უნდა ჩატარდეს მეორე ტური, მე მინდა რომ ეს კვლევის შედეგები წინასწარ გავაბათილო და იმიტომ რომ არ მოხდეს მეორე ტური და არ მოხდეს გურჯაანში კიდევ საარჩევნო პროცესის გაგრძელება, მე ვხსნით ჩემს კანდიდატურას, მე მოუწოდებ ყველა დანარჩენ კანდიდატს, რომელიც არჩევნებში იღებენ მონაწილეობას, ნუ დაასხავენ ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე წყალს და მისცენ საშუალება ამ ახალგაზრდა ადამიანს, რომელიც მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ნამდვილად შესძლებს გურჯაანის განვითარებას თავის გუნდთან ერთად, პირველივე ტურში დამაჯერებლად მოიგოს არჩევნები. გურჯაანში ეს პირველი კანდიდატი არ არის, რომელმაც კანდიდატურა დავით სონღულაშვილის სასარგებლოდ მოხსნა. გუშინ ანალოგიური განცხადება თამაზ მეჭიაური ერთიანი საქართველოსთვის გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმაც გააკეთა. მივიღე გადაწყვეტილება, მოვიხსნა კანდიდატურა. პერსონალურად დავით სონღულაშვილის სასარგებლოდ. არჩევნებამდე 15 დღით ადრე მოხსნა კანდიდატურა თავისუფალი დემოკრატების კანდიდატმა სიმონ ქოჩორაშვილმაც. მან ეს განცხადება ტელეკომპანია გურჯაანის პირდაპირ ეთერში გააკეთა. ისევე როგორც ვალერი შოშიაშვილმა, მანაც გურჯაანში ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების კანდიდატ შორის მეორე ტური დააანონსა. ჩემი აზრით 99% გარდაუვალია მეორე ტური. მე როგორც ვფიქრობ, იქიდან გამომდინარე რომ ხმები ძალიან გაიყოფა და მეორე ტურში მე კიდე წეგანაც ვთქვი და ეხლაც მომიტევეთ ჩემმა კონკურენტებმა, კოლეგებმა, მეგობრებმა ყველაზე დიდი შანსია გავიდეს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. ამ ეტაპზე გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობისთვის 11 კანდიდატი იბრძვის. ესენი არიან
საარჩევნო ბლოკი პაადა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის გიორგი ხაზიური, საარჩევნო ბლოკი ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობა გია ხელაშვილი, საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გიორგი ღვინიაშვილი, უსუფაშვილი რესპუბლიკელები ზვიად ყვირალაშვილი, საარჩევნო ბლოკი დავით თარხანმოურავი ირმა ინაშვილის საქართველოს პატრიოტთა ალიანსი გაერთიანებული ოპოზიცია ნათია გიორგაძე, შალვა ნათელაშვილი საქართველოს ლეიბორისტული პარტია ზურაბ სეფიაშვილი, საქართველოს კომუნისტური პარტია სტალინელები ლენა მოდებაძე, დავით თევზაძე საქართველოს მშვიდობისათვის თამარ ბაწაშვილი, ეროვნული ფორუმი ბესარიონ ჩუგოშვილი, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო დავით სონღულაშვილი, საინიციატივო ჯგუფი ელგუჯა გიორგაძე. გურჯაანში მალე ტექნოპარკი გაიხსნება. დღეს საქართველოს ინოვაციური და ტექნოლოგიური სააგენტოს წარმომადგენლებმა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ დავით სონღულაშვილთან ერთად გურჯაანში რამდენიმე შენობა დაათვალიერეს. მათი ინფორმაციით დაახლოებით ერთ თვეში გადაწყდება თუ სად აშენდება ტექნოპარკი, რომელიც გურჯაანელი ახალგაზრდების განვითარებას და ინოვაციურ პროექტებში ჩართვას შეუწყობს ხელს. დღეს სტურად გვყავს ტექნოპარკის წარმომადგენელი და სოფლიო ბანკის წარმომადგენელი დავათვალიერეთ 4-5 შენობა გურჯაანის რაიონში, რომელზეც გამოთქვეს ინტერესი, შესაბამისად საბოლოო ჯამში შეადარებენ დადებით და უარყოფით მხარეებს შენობებისას და იმის მიხედვით გადაწყვეტენ უკვე ლოკაციას, რადგანაც შემდგომი საფეხურები და ნაბიჯები დაიგეგმოს იმისა, რომ დავიწყოთ მუშაობა ტექნოპარკის გახსნაზე, რაც რა თქმა უნდა ძალიან პრესტიჟული პროექტი არის გურჯაანელებისთვის და გურჯაანისთვის. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი არის ტექნოპარკის, რაც უკვე თბილისში გაიხსნა ოქროხანაში, მისი მასშტაბირება რეგიონებში. ჩვენ რეგიონებში ვაკეთებთ ინოვაციების ცენტრებს, ზუსტად ეს არის მიზანი ჩვენი ჩამოსვლის. გურჯაანი არის ერთ-ერთი წერტილი, სადაც იგეგმება ცენტრის შექმნა, ვსწავლობთ ადგილობრივ საჭიროებებს, ადგილობრივ რესურსებს, როგორც მოთხოვნის კუთხით, ასევე ფიზიკურად შენობების კუთხით. ძალიან ბევრი საინტერესო შენობა ვნახეთ, ძალიან ბევრი საინტერესო ორგანიზაცია შევხვდით უკვე კომპანიას და ძალიან მალე უკვე დაიწყება კონკრეტული სამუშაოები. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით სონღულაშვილი გურჯაანში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენლებს შეხვდა. კანდიდატმა მზაობა გამოთქვა, რომ მისი არჩევის შემთხვევაში აქტიურად ითანამშრომლებს მათთან და საერთაშორისო ორგანიზაციებისგან გრანტების მიღების კუთხით მხარდაჭერასაც დაპირდა. აუცილებელია იყვნენ მედია არასამთავრობოები და ხელისუფლება თანამშრომლობდნენ, ერთობლივად მუშაობდნენ რაიონის განვითარებაზე და ძალსახად მინდა რომ ეს ურთიერთობა საკმაოდ მჭიდრო იყოს, თანამშრომლური იყოს, შედგეს ის სამუშაო გეგმები, რითიც შემდგომში გავაგრძელებთ უკვე თანამშრომლობას. მივესალმები ინიციატივას, ნებისმიერი დეპუტატობის კანდიდატის იქნება ეს თუ საჯარო უწყების წარმომადგენლის, რომელიც ხელს შეუწყობს მედიის ჩართულობას, არასამთავრობო სექტორის მიერ ინიციატივების განხილვას, მისი, ვთქვათ, ამ ინიციატივების ყურადღებას, იმდენად რამდენადაც ეს პრობლემა საკმაოდ თვალშისაცემია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ინიციატივა რჩება განუხილველი, არის გარკვეული ტიპის ბარიერები, რომელიც ხელს უშლის მედია ორგანიზაციებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიიღონ ინფორმაცია და არა მხოლოდ ინფორმაციის მიღებაში, არამედ ინიციატივების დაყენებაში. სიახლისა და დაპირებების შესრულების მოლოდინში გურჯაანში გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა საპარლამენტო არჩევნების მიმართ ოპტიმისტურადაა განწყობილი. მთავარი მოლოდინები კი პენსიის გაზრდა, სამუშაო ადგილების შექმნას და ემიგრანტების ქვეყანაში დაბრუნებას უკავშირდება. არიან ისეთებიც, რომელთაც წინა წლების იმედგაცრუება დღემდე ახსოვთ. როგორია წინა საარჩევნო განწყობა გურჯაანში, გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტიდან შეიტყობთ. გურჯაანში გამოკითხული რესპონდენტების უმრავლესობა საპარლამენტო არჩევნებს ოპტიმისტურად უყურებს. ისინი ახლის მოლოდინში არიან, ამბობენ, რომ არჩევნებისგან ყოველთვის სიკეთეს ელოდებიან და წელსაც ასია. იმედოვნებენ, რომ პოლიტიკური პარტიების მიერ გაცემული წინა საარჩევნო დაპირებები შესრულდება და ქვეყანა უკეთესი მიმართულებით წავა. გამოკითხული რესპონდენტების მთავარი მოლოდინები კი პენსიის გაზრდას, სამუშაო ადგილების შექმნას და ემიგრანტების ქვეყანაში დაბრუნებას უკავშირდება. რას და ქვეყანა რო კარგად წავა, ეს ემიგრანტები რო სახში დაბრუნდებიან. პირველ რიგში მე შვილი მყავს ემიგრანტი.
წასული საზღვარგარეთ შვილი დატოვებული იყო, დაბრუნდნენ და აქ სამუშაო ჰქონდეთ, ახალგაზრდები არიან. საერთოდ ცხოვრებაში თუ ახალს არაფერს არ ელოდნენ, უკვე სიკვდილის თვალფასზე ცხოვრება. და ელით რამეა ხას? უეჭველად. რას ელით? რა ვიცი, რაღაცა იქნება ახალი რაღაც. ახალს ახალი მოსდევს ხოლმე ძველი ძველებაცება რა. და ელით თუ არა ეხლა თქვენ რა იმი ახალს? ვინ მოვა? რა ჩინო? რას უნდა ველოდოთ, უკეთეს უნდა ველოდოთ და თუ ის უკეთესი იქნება, დიდი მადლობელი ვიყო. ყოველ არჩევნებზე ყველა ახალს ელის, როგორც ყველა ისე კიდე მე. და რას ელით? რა თქმა უნდა, კარგს. იქნება უფრო გაუმჯობესდეს ყველაფერი რა. შეიძლება რაღაცა იყოს დახმარება, როგორ არა ხალხისკენ მაინც რაღაცას გააკეთებენ. აბა რას ველოდები? თუ ახალი არჩევნები იქნება, ახალი დეპუტატები ეყოლებიან, სხვა რა უნდა გააკეთონ. გვინდა რომ იმედი გქონდეს, რომ შეიცვალოს და კაი ის მოგვივიდეს დრო და კარგი ცხოვრება ცოტა გამოსწორდეს. ანუ იმედები გააქვთ? გვინდა რომ გქონდეს და ვნახოთ. რა ვიცი, ცოტათი ბევრად არა. რესპონდენტების ნაწილისთვის კი 2016 წლის საპარლამენტო არჩევნები ჩვეულებრივი დღეა. ისინი 8 ოქტომბრისგან სიახლეს არ ელოდებიან. მათი თქმით, არჩევნების შემდეგ ქვეყანაში მდგომარეობა უცვლელი დარჩება. ამის თქმის საბაბს კი იმედგაცრუება და წლების გამოცდილება აძლევთ. არაფერს, როგორც ყოველთვის. რატომ არ ელით? რა ვიცი, ძალიან ბევრჯერ გაგვიწროდა იმედი და არც ახლა არ ველი არაფერს. არაფერს. აგონია ხალხისთვის რამე სიახლე და კარგი იყო. ესია ყოველთვის. უბედურად და გაჭირებაში ვართ ყველა. არაფერი არ უნდა ველოდე. არაფერიც არ შეიცვლება. საპარლამენტო არჩევნებამდე ზუსტად 3 დღე დარჩა. რომელი პოლიტიკური ძალა გახდება ხალხის რჩეული და გამართლდება თუ არა ამომრჩევლის მოლოდინი, უკეთესი ცხოვრების მოლოდინზე, ეს 8 ოქტომბრის შემდეგ გახდება ცნობილი. ფონდი ქართულს დაფინანსებით მირზაანში ნიკო ფიროსმანის სამუზეუმო კომპლექსში რეაბილიტაციის პროცესი მიმდინარეობს. ბიძინა ივანიშვილის საქველმოქმედო ფონდმა დააფინანსა როგორც დედოფლის წყარო სოფელ მირზაანში თვითნასწავლი მხატვრის ეზოს აღდგენის, ისე თბილისის ფილიალის რეაბილიტაციის სამუშაოები. როგორც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სამუზეუმო გაერთიანების სამმართველოში აცხადებენ, დაფინანსების მეორე ეტაპი მომავალ წელსაც გაგრძელდება. ამ პროცესში არის ჩართული ფონდი ქართულ. სწორედ მათი დაფინანსებით არის მიმდინარეობს ეს ამ პროექტის განხორციელება. ძალიან მალე გაიხსნება თბილისში ფიროსმანის მემორიალური მუზეუმი და რაც შეეხება მირზაანს, ფიროსმანის ბიძაშვილების სახლი, ეს ძველი საცხოვრებელი ტიპის ნაგებობა, რომელიც მუზეუმის ტერიტორიაზეა, მისი რეაბილიტაცია მოხდა. ასევე ამჟამად მიმდინარეობს ადმინისტრაციული ნაგებობის რეაბილიტაციის პროცესი და ეს პროექტი გაგრძელდება მომავალ წელსაც. ჩვენი სტუმარია ეროვნული ფორუმიდან გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბესარიონ ჩუგოშვილი. ბატონო ბესარიონ, დიდი მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. თქვენ ბოლო რამდენიმე წელი მუშაობდით გურჯაანის გამგეობაში და საინტერესოა რატომ გაგიჩნდათ სურვილი რომ გურჯაანის მაჟორიტარ დეპუტატად გეყარათ კენჭი. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მოგესალმებით. გურჯაანის საერთოდ გურჯაანთან დაკავშირებული მაქვს. ჩემი წინაპრები აქ ცხოვრობდნენ, ჩემი წინაპრები აქ შრომობდნენ. მე არასოდეს არ მოვუწყვეტილი ვარ გურჯაანს. გურჯაანი მიყვარს, სხვათა შორის სახლი მაქვს აქ სოფელ გურჯაანში და ძალიან ხშირად ჩამოვდიოდი ხოლმე. ხო და რაც შეეხება სამსახური ბოლოს ესე გადაწყდა 2012 წლის არჩევნების შემდეგ ჩვენი პარტია კოალიციაში იყო, მოგეხსენებათ ეროვნული ფორუმი. და თქვენ იყავით გურჯაანის გამგეობის თანამშრომელი, ჯერ საფინანსო სამსახურში მუშაობდა, შემდეგ შიდა აუდიტის სამსახურში. ხო და ამ წლის დასაწყისში, მას შემდეგ რაც ფორუმმა გადაწყვიტა, რომ უბრალოდ ფორუმის ყრილობამ გადაწყვიტა, რომ გამოსულიყო კოალიციიდან და ასე მოხდა, რომ პოლიტსაბჭომ, ეროვნული ფორუმის პოლიტსაბჭომ გადაწყვიტა საუკეთესო კანდიდატურა. და ჩვენ საერთოდ ესეთი ფორუმს ასეთი პოზიცია აქვს, ასეთი მიდგომა აქვს ამ საქმისადმი, რომ ადგილობრივი კადრები, აი ადგილს ვინც იცნობს იმ რაიონს, ვინც იცნობს იმ მოსახლეობას, ვისაც იცნობს ის მოსახლეობა და ერთი უბრალო მიზეზით, რომ აი არასოდეს არ მოწყვეტილა და არასოდეს არ მოწყდება იმ რაიონს, აი ასეთ ხალხს ეძებენ და ასეთ ხალხს გასაგებია. მაშინ რა პრობლემები აქვს რაიონს თუ თქვენ ასე კარგად იცნობთ და რა სპირდებით, როგორ მოუგვარებთ აი ამ პრობლემებს თუ ამომრჩეველი დაგიჭერთ მხარს? ჯერ ალბათ პრობლემებზე მოგახსენებთ მოკლედ. პრობლემები უამრავია რაიონში, სოფლად ისევე როგორც ყველგან გურჯაანშიც პრობლემები ბევრია. პრობლემად გვაჩნია ჩვენ პირველ რიგში
რომ დაუსაქმებელია ხალხი როგორც მაჟორიტარი დეპუტატი როგორ დაასაქმებთ ხალხს? ჩვენ არა, ჩვენ როგორც მაჟორიტარი დეპუტატი ვერ დავასაქმებთ, მაგრამ ჩვენ შევძლებთ რომ სახელმწიფოს ხელისუფლებას მივცეთ ისეთი მიზნები, ისეთი დაუსახოთ ისეთი მიზნები პარლამენტიდან უკვე რა თქმა უნდა გამარჯვების შემთხვევაში რომ პარლამენტში გადაწყდეს საკითხები ისე რომ სოფელს მეტი ყურადღება მიექცეს. აი ახლა მოგახსენებთ ელემენტარულად რომ სოფლის მეურნეობაზე დღევანდელ ბიუჯეტში 2016 წლის ბიუჯეტში გამოყოფილია 320 მილიონი ლარი. ეს არის ბიუჯეტის 3 და ცოტა მეტი პროცენტი, 3.2%. მაშინ როდესაც სოფლის მეურნეობაში დაკავებულია შრომის უნარიანი მოსახლეობის თითქმის ნახევარი. ეს რაღაცა დისპროპორციაა. აი თქვენ როგორც დეპუტატი როგორ შეძლებთ რომ ხელი შეუწყოთ და სოფლის მეურნეობა განვითარდეს ან შეიქმნას სამუშაო ადგილები? აუცილებლად უნდა ხელისუფლებამ მიიღოს გადაწყვეტილება რომ ჩვენ შევძლებთ ხელისუფლებას მივაღებიოთ ისეთი გადაწყვეტილება რომ დაფინანსება მოხდეს მცირე და საშუალო საწარმოების. მცირე და საშუალო საწარმოების დღეს უამრავი შრომის უნარიანი ადამიანი დღეს პროგრამაც აქვს, ბიზნეს გეგმაც აქვს, მაგრამ ვერ აღწევს ამას, ვერ აკეთებს მცირე და საშუალო ბიზნესს. თუმცა არის სხვადასხვა პროექტები, მიკრო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის პროექტი, სადაც შეუძლიათ შეიტანონ განაცხადი და მოიპოვონ გამარჯვება, ამას გარდა ასევე ენერგებით ეხმარებიან. ესეთი პროექტები არის. არ არის ხელმისაწვდომი ყველასათვის. ყველასათვის არ არის ხელმისაწვდომი. ყველა შეუძლიათ შესანიშნავი პროგრამა არსებობდა, სახელმწიფო პროგრამა, სამთავრობო პროგრამა აწარმოეს საქართველოში. დიახ, თუნდაც აწარმოეს საქართველოში. არ იმუშავა. რატომ არ იმუშავა? იცით რატომ არ იმუშავა? მე მქონდა შეხება, პირადად მქონდა შეხება ამ პროგრამასთან და ვცდილობდით გარკვეულ კოლექტივთან ერთად რომ შეგვექმნა რაღაცა საწარმო, მაგალითად ეს იყო საწარმოს დამწყები მეწარმეებისათვის. მაგრამ ვერ იმუშავა, იმიტომ რომ იქ მიუხედავად იმისა, რომ გაფორმებული იყო მთავრობასა და კომერციულ ბანკებს შორის მემორანდუმი, რომ ბანკებს უნდა დაეფინანსებინათ, რა თქმა უნდა, მთავრობის გარანტიით და მთავრობა მონაწილეობას ღებულობდა ამ სესხის და სესხის დაფარვაში. მაგრამ ბანკებმა არ გასცეს კრედიტი იმაზე, რა ქვია, მეწარმეებზე, იმ დამწყებ მეწარმეებზე, რომლებსაც არაფერი არ ჰქონდათ, ისეთ აი არაფერი შემოსავალი არ ჰქონდათ. გასცეს მხოლოდ და მხოლოდ კრედიტები სესხი იმ მეწარმეებზე, რომლებსაც გარკვეული შემოსავალი ჰქონდათ. თუმცა მიკრო და მცირე ბიზნესის ხელშეწყობის პროგრამა არ ითვალისწინებს იმას, რომ რაიმე შემოსავალი ჰქონდეს. ამიტომაც გითხარით, რომ შესანიშნავი პროგრამა იყო, მაგრამ არ იმუშავა ის, რაც პროგრამაში ეწერა, ბანკებმა არ გაითვალისწინეს, ბანკებმა არ გაითავისეს. იმიტომ რომ რამდენადაც კომერციული ბანკებია და მათ თავიანთი ინტერესები აქვს ყოველთვის. ბატონო მესარიან, თქვენ რას პირდებით ამ მომრჩევალს, რა დაპირებებს შეუსრულებთ თუ დაგიჭერებთ? ჩვენ პირდებით რომ აუცილებლად გავიტანთ კანონს იმის შესახებ, რომ მოსახლეობა დაფინანსდეს აი სურველი სამეწარმეო საქმიანობის დამწყები სურველი დაფინანსდეს არა კომერციული ბანკიდან, არამედ სახელმწიფოსგან. სახელმწიფომ დააფინანსოს. ჩვენ დაახლოებით პროგრამაში გვიდევს დაახლოებით 5000 ბენეფიციარზე. სტარტაპ საქართველოს პროგრამა ითვალისწინებს სწორედ სახელმწიფოს მიერ დაფინანსებას. სახელმწიფოს მიერ დაფინანსებას ითვალისწინებს, მაგრამ ჩვენ ვითვალისწინებთ 3 წლიანი, 4 წლიანი, 5 წლიანი კრედიტის დაფარვის საშეღავათო პერიოდით და საშეღავათო საგადასახადო, რა ქვია, დაბეგვით. იცით რატომ არ შეიძლება რომ ერთი და იგივე ბიზნესი თბილისში მაგალითად და გურჯაანში ერთადერთი ბეგრებოდეს, დიფერენცირებული უნდა იყოს აუცილებლად გადასახადი. ხო და ამისათვის ჩვენ კანონს შევიტანთ ისეთ ჩვენი გამარჯვების შემთხვევაში, რომ დაფინანსდეს ბენეფიციარი სახელმწიფოსგან 20-დან 150,000 ლარამდე თანხით, თუ მას წარმოდგენილი ექნება სპეციალური კომისია განიხილავს, თუ მას წარმოდგენილი ექნება შესაბამისი ბიზნეს გეგმა, როგორ უნდა გავითარდეს. ეს რას მოგცემს? გარდა იმისა, რომ დაასაქმებს ხო ხალხს მცირე და საშუალო ბიზნესში, ადამიანს, როდესაც წარმოება გაუჩნდება და თანხა ექნება იმისათვის, რომ აწარმოოს რაღაცა ხო პროდუქცია, ის შეისყიდის მოსახლეობიდან გლეხისგან შეისყიდის მოწეულ მოსავალს, რომელიც აი დღეს ვიცით, რომ დიდი პრობლემაა სოფლად მოწეული მოსავლის რეალიზაციის შესახებ. ეს უზარმაზარი პრობლემაა, რომელიც მოსვენებას არ აძლევს ჩვენს დღევანდელ მდგომარეობაში მყოფ გლეხს. და რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პრობლემებს და სოციალურ პრობლემებს, დღეს ძირითადად ითხოვენ, რომ სასმელი წყალი მიეწოდებოდეთ, რომ დაზიანებული გზები შეუკეთდეთ, რომ რაღაც ფინანსური დახმარება გქონდეთ. თქვენ როგორც მაჟორიტარი დეპუტატი შეძლებთ, რომ აი ეს პრობლემები მოუგვაროთ.
ინფრასტრუქტურულ პროგრამებზე გზის გაყვანა და ლამპიონების და ეს თქვენს მოვალეობაში არ შედის, მაგრამ უშუალოდ როგორ დაეხმარებით სოციალურ პროგრამებში ჩვენ მიგაჩვენეთ ჩვენ თვითმმართველობის შესახებ მთელი ბლოკი გვაქვს ეროვნული ფორუმის პროგრამაში, სადაც გათვლილია და გაწერილია რომ როგორ უნდა ზოგადად მოსახლეობა ამას მოელის ხოლმე მაჟორიტარი დეპუტატისგან და სწორედ ამიტომ გეკითხებით მთავარი სურვილი აქვს რომ ეს ინფრასტრუქტურული და სოციალური პრობლემები მე არასწორად მივაჩნია, როდესაც მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები აქცენტს აკეთებენ პენსიის მომატებაზე, რაღაც სოციალური, იცით რატომ მივაჩნია? პენსიის საკითხი გახადეს და სოციალური საკითხი გახადეს, საერთოდ პოლიტიკურ საკითხამდე აიყვანეს. ჩვენ პირდებით რომ შევცვალოთ ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. იცით რა, სისტემა კრიზისშია, ელემენტარულად ჩვენი სახელმწიფო სისტემა არის კრიზისშია, როდესაც კომერციული ბანკების და ფარმაცევტული კომპანიების სათარეშოდ არის გადაქცეული ქვეყანა. კრიზისია, როდესაც როგორც კი წაგაგითხარით, სოფლის მეურნეობაზე 3%-ია გამოყოფილი. თუმცა, როდესაც ქართულ ოცნებაში იყავით, ეს პრობლემები მაშინაც იდგა და რატომ მაშინ ხმამაღლა არ საუბრობდით? ალბათ მაყურებელიც კითხავდა ამას დიახ. რა თქმა უნდა, ჩვენ შეხვედრების დროსაც მეკითხებიან, მაგრამ ჩვენ კოალიციაში ჩვენ ყავდა პარლამენტში წარმოდგენილი ვიყავით 6 დეპუტატით. ჩვენ ყოველთვის ამ 6 დეპუტატის შესატანი წინადადება იხილებოდა პოლიტსაბჭოზე, ეროვნული ფორუმის პოლიტსაბჭოზე. ეროვნული ფორუმის თუმცა მაშინ ხმამაღლა არ აკრიტიკებდით. ხმამაღლა იცით რატომ ჩვენთვის თავარი იყო? იცით რა 2012 წელს გამარჯვება ჯერ კიდე არ ნიშნავდა იმას, რომ საბოლოოდ გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ და კოალიცია ქართულმა ოცნებამ. ეს კიდევ გრძელდებოდა პრეზიდენტის არჩევნებამდე, მერე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე, ასე რომ ჩვენ სტაბილიზაციის იმისათვის რომ სტაბილური ყოფილიყო ქვეყანაში მდგომარეობა, ამისაც გარეთ არ გამოქონდა ჩვენს პარტიას, ჩვენს ეროვნულ ფორუმს, არ გამოქონდა ეს საკითხები, რაზეც შიგნით იყო ჯაბაასი და შიგნით იყო თქვა. რატომ გამოიყავით ქართულ ოცნებას? ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ის გზა, რომელსაც დაადგა ქართული ოცნება, კოალიცია და შიგ არსებული ზოგიერთი პარტია გარკვეული განსხვავებების გამო არა მარტო იდეოლოგიაში, არამედ ქვეყნის მართვაში. ჩვენ მიგვაჩნია რომ ზეგან გითხარით და კიდევ გავიმეორო რომ სისტემა უნდა შეიცვალოს, მიდგომა უნდა შეიცვალოს, ხელისუფლებამ უნდა გაიხედოს ხალხისკენ, ხელისუფლებამ უნდა მიხედოს ხალხს. მე მიგვაჩნია რომ დღეს არ აქცევს ხელისუფლება ხალხს. მე პირადად მივაჩნია რომ ზურგით დგას დღეს ხელისუფლება ხალხისკენ. ხალხს უნდა ჩახედოს თვალებში. ის ამორჩეველი ხმას რო აძლევს, მაჟორიტარი კანდიდატი რო გახდება ჩვენი რაიონის მაგალითზე გეტყვით, ხო? გახდება მაგალითად დეპუტატი, ხო? აირჩევენ პარლამენტში, 4 წელი ვეღარ ხედავს მოსახლეობას. ასე არ უნდა იყოს. რამოდენიმე ხანშია თვეში ერთხელ სხვათა შორის წელს ყველა აქცენტს აკეთებს იმაზე, რომ თუ გავხდები მაჟორიტარი დეპუტატი, აუცილებლად ვიქნები თქვენს გვერდით. დღეს ეთყობა აქტუალური გახდა ეს თემა, იმიტომ რომ ხშირად მოსახლეობა სწორედ იმას ჩივის, რომ 4 წელი აღარ ხვდებიან. მართალია მოსახლეობა აღარ ხვდებიან. არ ესმით მოსახლეობის და ჩვენ მიგვაჩნია ჩვენ ეროვნული ფორუმს მიაჩნია, ყოველთვის მიაჩნდა და ყოველთვის მიაჩნია რომ ხალხთან უნდა იყოს და ხალხს უნდა უყუროს, ხალხის ტკივილი უნდა სტკივოდეს, ხალხის პრობლემები უნდა მიაჩნდეს თავის პრობლემას. ბატონო ბესარიო, თქვენ სხვა კანდიდატებისგან რითი ხართ გამორჩეული, რომ უთხრათ მაყურებელს და რატომ უნდა დაგიჭიროთ აუცილებლად მხარი თქვენ და არა სხვებს? მე არასოდეს არ მithქვავს, ყველა სოფელში ჩავატარეს 3-4 შეხვედრა, მაგრამ არასოდეს არ მithქვავს მოსახლეობის რომ მაინც მე დამეჭირეთ მესოჩუგოშვის ერთი რატო ვატარეთ, იცით რომ გავაცნო მათ ჩვენი პროგრამა, ჩვენი ეროვნული ფორუმის პარტიული პროგრამა, რომელიც არ არის ვიწრო პარტიული პროგრამა. ის არის ქვეყნის განვითარებაზე გათვლილი. მარტო აცნობთ და არ მოუწოდებთ რომ ხარი თქვენ დაგიჭირონ? მე იცით რა, მაგალითებს დაგისახელებთ, არის ჩრდილოეთის ქვეყნები, ნორვეგიაში 11 თვე თოვლიდებს, მაგრამ ისეთი ქვეყნები მოაწყვეს ფინეთში, ისეთი ქვეყნები მოაწყვეს, რომ რატომ? მხოლოდ იმიტომ რომ ხალხი უკვირდება ვის აძლევს ხმას, უკვირდება რომ ვის ირჩევს და მე ის ხელისუფლება უკვე ზრუნავს ხალხზე. შეიძლება თქვენი პროგრამა მოისმინო, მაგრამ ხმას სხვას მისცენ, ამიტომ არ ფიქრობთ რომ აუცილებელია რომ მოუწოდოთ რომ ბარემ თქვენ დაგიჭიროთ. მე მინდა რომ ხალხმა გაიგოს, ხალხმა შეისწავლოს, გაეცნოს ყველა პროგრამას და იმის მიხედვით გააკეთოს არჩევანი. და მე მიმაჩნია რომ თქვენი პროგრამა რითია მაშინ გამორჩეული სხვების პროგრამისგან? ჩვენი პროგრამა არის სისტემის
შეცვლაზე სისტემის ხალხზე ორიენტირებული პროგრამა და ხალხის მომავალზე ორიენტირებული, ქვეყნის მომავალზე ორიენტირებული პროგრამა. ჩაიხედონ პროგრამაში და როგორც თვითონ შეიძლება არ კონდეს ადამიანს იმდენი დრო, რომ ყველა პროგრამას გაეცნოს, ამიტომ თავარია რომ მოკლე და მთავარი მესიჯები უთხრათ. სამწუხაროა რომ 4 წელიწადში ერთხელ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს აურჩევენს იქამდე მიიყვანა არსებულმა ხელისუფლებამ თუ წინა ხელისუფლებებმა 25 წელი ამ წრეზე ვტრიალებს. რომ სამწუხაროა რომ 4 წელიწადში ერთხელ არ უჩნდება იმისი სურვილი და არ უჩნდება იმისი დრო თუნდაც რომ გაეცნოს. არა, ჩვენ ვერავის ვერ მივაყენებთ შეურაცხყოფას, მაგრამ შესაძლებელია რომ არ კონდეს დრო ადამიანს სამუშაოდან გამომდინარე რომ ყოველს პროგრამას გაეცნოს. გეთანხმებით. გონი ახლა 10, იმიტომ რომ რამდენიმე მოხსნა კანდიდატურა. თქვენს ხომ არ გიფიქრიათ ასე დრამეზე? გავიგე, ჯერჯერობით მაგაზე ფიქრი არ ყოფილა ჩემთვის. დიახ, ბატონო ბესარიონ, ვის მიიჩნევთ კონკურენტად და უკვე უნდა დავასრულოთ გადაცემა, დიახ. კონკურენტად მიმაჩნია ყველა, ვისაც ექნება ხალხზე ორიენტირებული და ქვეყნისათვის, ქვეყნის მომავლისათვის საკეთილდღეოდ, ქვეყნის მომავლის საკეთილდღეოდ წარმოდგენილი პროგრამა. ყველა კონკურენტად მიმაჩნია. თქვენი ნომერი რა არის? 26 ნომერია ჩვენი, მე გახლავართ მესარიონ ჩუგოშვილი. დავამთავრე თავის დროზე საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტი, ცნობილი გპ-ი, შემდეგ დავამთავრე ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, ასე რომ ეძახით, ეკონომიკური ფაკულტეტი. მუშაობდი თბილისში, 19-20 წელიწად ვიმუშავე ერთ-ერთი ქარხნის დირექტორად, ნამუშევარი ვარ თბილისის საკრებულოში, გურჯაანის მუნიციპალიტეტში, როგორც მოგახსენეთ. ჩვენი ნომერი არის 26 და 26 არის სხვათა შორის ჩვენი ეროვნული მომავალი საქართველოს სიმბოლო. ჩვენი სლოგანი არის ნამდვილი ადამიანები, ნამდვილი საქართველო. კარგი, დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი გზარდებოდით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობდა ეროვნული ფორუმიდან გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ბესარიონ ჩუგოშვილი. ცენტრალური არხის რეაბილიტაცია ლაგოდეხში სამუშაოებს საქართველოს მელიორაცია ახორციელებს. პროექტის ფარგლებში გაიწმინდება და რეაბილიტაცია ჩაუტარდება 3 კილომეტრამდე არხს, რომელიც დაახლოებით 60 წელია არ შეკეთებულა. ჯერ ეგერთი წვიმა რო იყო შვილად და ქვია ეს წყალი გადმოდიოდა სახში შეძდიოდა და გადმოდიოდა აქ ის აგავი მოდიოდა სუნი ყველანაირ პრობლემას მიქონდა. ძალიან კმაყოფილი ვარ, აი თბილისიდან ჩამოვედი დღეს და ეს რომ მითხრეს ის გახარებული ვარ ძალიან. შეპირებელ სამებრ მელიორაციის სამსახურმა 2 დღე დღის წინ დაიწყო ამ არხის რეაბილიტაცია. ეს არხი 54 წელსაა გაკეთებული, რომელიც ქალაქის ცენტრში ჩამოედინება და არაერთხელ ქონია პრობლემა იმის გამო, რომ უკვე ამორტიზირებული იყო. გამოშვებას რეგიონის გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. ის რაც მოხდა არის არა მხოლოდ ქვეყნის წინააღმდეგ მოწყობილი დივერსია, არამედ ეს არის არჩევნების წინ ქვეყანაში არეულობის მიზნით საქართველოს მტრების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა გივი თარგამაძის ავტომობილის აფეთქებასთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. გუშინპირი მზესთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის გივი თარგამაძის ავტომანქანა აფეთქდა. მანქანაში იმყოფებოდა თარგამაძე და მისი მძღოლი. დაშავებულია 4 პირი. ის რაც მოხდა დღეს საღამოს თბილისში არის არა მხოლოდ ქვეყნის წინააღმდეგ მოწყობილი დივერსია, არამედ ეს არის არჩევნების წინ ქვეყანაში არეულობის მიზნით საქართველოს მტრების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. უკვე დაწყებულია გამოძიება და ტარდება ყველა საჭირო ღონისძიება დამნაშავე პირების დასაკავებლად. ეს უმძიმესი დანაშაული შეიძლება იყოს მხოლოდ იმ ძალის ინტერესებში, რომელიც ვერ ეგუება ჩვენს ქვეყანაში თავისუფალ და მშვიდ საარჩევნო გარემოს. მინდა მივმართო ამ პროვოკაციის დამგეგმავებს და განმახორციელებებს. თქვენ აუცილებლად უმკაცრესად დაგებთ პასუხს კანონის წინაშე. ვერცერთ დამნაშავეს ვერ დაიცავს ვერანაირი იმუნიტეტი ან სხვა ქვეყნის მოქალაქეობა. ყველა აგებს პასუხს. ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავასრულებთ და არ დავუშვებთ ამ ქვეყანაში პოლიტიკური მიზნებისთვის ადამიანების სიცოცხლის საფრთხეში ჩაგდებას. საგანგაშო ფაქტი წინასაარჩევნო პერიოდში, რომელიც ქვეყნის იმიჯისთვის სერიოზული დარტყმაა. ასე გამოეხმაურა სახალხო დამცველი გივი თარგამაძის მანქანის აფეთქების ფაქტს. ურჩანა ნუაშვილი ამბობს, რომ აუცილებელია შინაგან საქმეთა სამინისტრომ დანაშაულიც ხელკვალზე გახსნას და საგამოძიებო უწყებამ გონივრულ ვადას არ გადააცილოს. ომბუდსმენმა პოლიტიკურ პარტიებსაც მოუწოდა.
რა თქმა უნდა, ამ ძალადობას შეუძლია კონდეს გავლენა ზოგადად წინასაარჩევნო პროცესებზე. ამიტომაც აუცილებელია უკვე უახლოესი დღეების განმავლობაში არჩევნებამდე ამ საქმის გახსნა ცხელკვალზე. აქედან გამომდინარე მეორე მნიშვნელოვანი მოწოდება ჩვენ მხრიდან არის ის, რომ ყველას განსაკუთრებით პოლიტიკურ ძალებს თხოვთ თავის შეიკავონ პოლიტიკური შეფასებისგან, მივცეთ შესაძლებლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს და საგამოძიებო უწყებებს, რომ საქმე უახლოესი დღეების განმავლობაში გამოიძიონ და ყველაფერს თავის სახელით დაერქვას და სწორედ პროფესიონალებს მივანდოთ ამ საქმის გამოძიება. ნებისმიერი ინსინუაციები ამ საკითხის მოტივებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, საქმის გამოძიებას ხელს შეუწყობს, ამიტომ პირიქით უფრო დაძაბავს მდგომარეობას. ჩვენი მოწოდებებით ბოლო დღეების განმავლობაში გამოირჩეოდა იმით, რომ მაქსიმალურად უნდა გაკეთდეს ყველაფერი, ყველა ძალის მხრიდან, როგორც ხელისუფლების, ასევე პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან, რომ შევინარჩუნოთ მაქსიმალურად ის სიმშვიდე, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში არსებობდა და ამ მიზნით ყველა ღონისძიება უნდა იყოს გატარებული სახელმწიფოში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპრეცედენტო პროექტის განხორციელება დაიწყო. საუკეთესო დასავლური გამოცდილებისა და სტანდარტების შესაბამისად შეიქმნა ახალი სტრუქტურული ქვედანაყოფი ერთობლივი ოპერაციების ცენტრი, ტექნოლოგიების ცენტრალიზებული ჰაბი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა სტრუქტურულ დანაყოფს აერთიანებს. მაღალტექნოლოგიური ცენტრი შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი მღებრიშვილმა პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან ერთად გახსნა. ღონისძიებას საქართველოს მთავრობის წევრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ეს ცენტრი არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიციის განვითარებისთვის, იმიტომ რომ აქ არის თავმოყრილი ერთბაშად რამდენიმე ფუნქცია, რაც მსგავს ცენტრებს სათითაოდ აქვს სხვადასხვა ქვეყანაში. აქ არის როგორც რეალურ დროში მონიტორინგი ანალიტიკის გამოყენებით და ჩვენ ეს საშუალებას მოგცემს, რომ პოლიციელებმა ნორმალურად დაისვენონ და ცოცხალი ძალა ქუჩაში იმდენი აღარ იყოს საჭირო, რამდენიც დღეს ყავს. აქ არის ყველა ანალიტიკური ჩვენი მონაცემთა ბაზის ვირტუალური ჰაბი და ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაც ძალიან მოკლე დროში დავამუშავოთ ინფორმაცია და მივაწოდოთ გამოძიებლებს და პოლიციელებს, ვინც ველზე არიან. აქ ჩანს ყველა ჩვენი რესურსის განლაგება სრულად და ვინ რას აკეთებს პოლიციელი და ჩვენ შეგვიძლია გავაკონტროლოთ ვინ რას აკეთებს პოლიციელი ადგილზე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ ერთი ინოვაციური პროექტის განხორციელებას ჩაუყარა საფუძველი, რომელიც მნიშვნელოვანი ნაბიჯი გახლავთ პოლიციის ტექნოლოგიური განვითარების კუთხით. დღეს შეიქმნა ერთობლივი ოპერაციების ცენტრი, რომელიც ცენტრალიზებული ტექნოლოგიური ჰაბის სახით წარმოსდგა. მისი ანალოგი მსოფლიოში არ არსებობს, მაგრამ განვითარებულ ქვეყნებს მსგავსი ტიპის საპოლიციო, ასე ვთქვათ, სტრუქტურა გააჩნიათ. როგორიც არის დუბაის პოლიცია, ლონდონის პოლიცია, ნიუ-იორკის პოლიცია და ასე შემდეგ. არჩევნები 2016 ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი უმასპინძლებს. მედია ცენტრის პრეზენტაცია ჟურნალისტებისთვის დღეს გაიმართა. მედია ცენტრი ღია იქნება ყველა აკრედიტირებული საერთაშორისო თუ ადგილობრივი მედიისთვის. დღეიდან ფუნქციონირებას იწყებს საერთაშორისო მედია ცენტრი, რომელიც ღია არის ყველა აკრედიტებული მედია საშუალებისათვის, როგორც საერთაშორისო ისე ადგილობრივი ჟურნალისტებისათვის, იმისათვის რომ მაქსიმალური კომფორტული გარემო შეიქმნათ სამუშაოდ. მედია ცენტრი ფუნქციონირებს საარჩევნო პერიოდში, როგორც ასე ვთქვათ, 8 ოქტომბერს, ასე 24-სათიან რეჟიმში, ასე არჩევნების შეჯამებამდე. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ერაყის პრემიერ-მინისტრმა ჰაიდერ ალ-აბადიმ თურქეთის ხელისუფლება შეიარაღებული ძალების გაყვანისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. ქვეყნის მთავრობის მეთაურის განმარტებით, ერაყის ჩრდილოეთ ნაწილში თურქეთის საჯარისო შენაერთების დარჩენის შემთხვევაში რეგიონი ომის საფრთხის წინ დადგება. ამის შესახებ ინფორმაცია საინფორმაციო სააგენტო როიტერი ავრცელებს. ერაყის პრემიერის განცხადება თურქეთის პარლამენტის გადაწყვეტილებას მოყვა, რომელიც ერაყისა და სირიის ტერიტორიაზე ტერორისტული დაჯგუფებების წინააღმდეგ სპეცოპერაციების ჩატარების მანდატს 1 წლით ახანგრძლივებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი დონალდ ტრამპი რუს ოლიგარქებთან არის დაკავშირებული. ამის შესახებ განცხადება დემოკრატების ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატმა ტიმოტი კეინმა გააკეთა. ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატების დებატების მიმდინარეობისას მხარეები რუსეთთან ურთიერთობის საკითხს არაერთხელ შეეხნენ. დემოკრატების წარმომადგენელმა თავის ოპონენტს ტრამპის პუტინისადმი გამოთქმული კომპლიმენტებით შეახსენა. კეინის თქმით, სავარაუდოდ ტრამპს დიქტატურისა და ლიდერობის განსხვავება უჭერს. თავის მხრივ რესპუბლიკელმა მაიკლ ლენსმა განაცხადა, რომ პრეზიდენტობის დემოკრატი კანდიდატისა და ობამას სუსტმა და უძლურმა პოლიტიკამ გააღვივა რუსეთის აგრესია.
ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალეტრა TV-მ გავრცელა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ცნობი დედამიწის მოსახლეობის 92% დაბინძურებულ ჰაერს უნთქავს. როგორც ორგანიზაციის ახალ ანგარიშია ნათქვამი, პლანეტის 10-დან 9 მცხოვრებელი ცხოვრობს ისეთ რაიონებში, სადაც ჰაერის დაბინძურების მაღალი დონე ფიქსირდება. ანგარიშის თანახმად ამ კუთხით ყველაზე უარესი მდგომარეობა შექმნილია სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, ჩინეთში, მალაიზიასა და ვიეტნამში. ინდონეზიის მაღალმთიანი რეგიონის სუმატრას მკვიდრი მინანგკაბაუს ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი ქალების გაერთიანება მსოფლიოში ყველაზე დიდ მატრიარქალურ კავშირს წარმოადგენს. მათი კულტურა და კანონები ადათ-წესებზეა დაფუძნებული. მიუხედავად მატრიარქალური კულტურისა, მათ რელიგიაში ისლამის ელემენტებიც შეინიშნება. მაშინ, როდესაც ისლამური ტრადიციის მიხედვით პატარძალი სიძესთან გადადის საცხოვრებლად, ამ დასახლებაში ქალი გათხოვების შემდეგ საკუთარ სახლში რჩება. ახლა დღის სხვა ამბები. ბრიტანელმა მომღერალმა რობი უილიამსმა სიმღერაზე Party Like a Russian კლიპი გამოუშვა, რომელმაც დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. ბევრი ამბობს, რომ ამ კლიპით რობი რუს ოლიგარქებს დასცინის. ინგლისის ჩემპიონატის გათამაშებაში მეხუთე ტურის მატჩები გაიმართა. საქართველოს ნაკრების შერკინების კვაჭის ჯაბა ბრეგვაძის ვორსტერმა პირველი გამარჯვება მოიპოვა. ჩვენებურის გუნდი ნიუკასლს დაუპირისპირდა და 11-8 წლია ბრეგვაძე თამაში 70-ე წუთიდან ჩაერთო. ვორსტერი ახლა 9 ქულით მე-10 ადგილზეა. ახლა გაიგებთ თუ როგორი ამინდი გველის ხვალ. ახალი ამბები მე ნინო სამნიაშვილმა გაგაცანით და გამშვიდობებით ხვალამდე. შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია გურჯაანის ახალი ამბების განმეორებით ნახვა ხვალ დილის 10-ზე შეგეძლებათ. გარდა ამისა, ტელეკომპანია გურჯაანის გადაცემები და სიუჟეტები შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ საიტზე gurjani.tv.com. ასევე Facebook-ის გვერდზე მოგძებნეთ ქართული შრიფტით ტელეკომპანია გურჯაანი. გიყურეთ ცილქნეთზე, მაგთისაც და მაი ვიდეოზე. ხვალამდე.